Intelectualuri საკუთრების დაცვის სფეროში, ევროპული სასამართლოების პრაქტიკის გაზიარების მიზნით, ბორჯომში, ევროპელი და ქართველი მოსამართლების მონაწილეობით ორდღიანი სემინარი გაიმართა. Საქმეთენდის და ევროკავშირის ინტელექტუალური საკუთრების ორგანიზაციის მიერ მოწყობილ სემინარში საქართველოდან 11 მოსამართლე მონაწილეობდა, რომლებსაც ევროპის სასამართლოების საუკეთესო პრაქტიკა გაუზიარეს. Სამუშაო შეხვედრის პროგრამა ევროკავშირში ინტელექტუალურ საკუთრებასთან დაკავშირებული სასამართლო საქმეების შესახებ პრეზენტაციების წარდგენას, სასამართლო გადაწყვეტილებას ისერგლებ დისკუსიის გამართვას და გახმაურებული საქმეების განხილვას მოიცავდა. Დისკუსიაში საქართველოს უზენაესი სასამართლოს თბილისის სააპელაციო და საქალაქო ასევე ქუთაისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლეები მონაწილეობდნენ. Ჩვენ ვცდილობთ დავხვეწოთ, ზოგ შემთხვევაში დავნერგოთ ინტელექტუალური საკუთრების და მასთან დაკავშირებული უფლებების გამოყენებისა და დაცვის უკეთესი გზები და საშუალებები. Დღეს ევროპელ და ქართველი მოსამართლეების მონაწილეობით გაიმართა მსჯელობა, განიხილეს ევროპის სასამართლოების საუკეთესო პრაქტიკა იმისთვის, რომ მომავალში ასეთი ტიპის დავების გადაწყვეტისას უფრო განახლებული და მაღალი სტანდარტის მიდგომები ქონდეს მათ შორის სასამართლოსთან. დღეს იმართება სემინარი ქართველი მოსამართლეებისთვის, რომელიც ორგანიზებულია საქპატენტისა და ევროპის ინტელექტუალური საკუთრების ოფისის მიერ, რომელსაც მე წარმოვადგენ. ჩვენ წარმოადგენთ სხვადასხვა სასამართლოების პრაქტიკას, გულისხმობ მართლმსაჯულების სასამართლოს გადაწყვეტილებებს. ამ პრაქტიკის გამოყენება შემდეგში შეეძლებათ ქართველ მოსამართლეებს გადაწყვეტილებების მისაღებად. მიზანი არის საქართველოში ლეგალური პრაქტიკის დაახლოება ევროპულ სტანდარტებს. Საუბარი არის ქართველი მოსამართლეებისათვის საუკეთესო ევროპული სტანდარტების და პრაქტიკის გაზიარების შესახებ კონკრეტული кейსების განხილვით. Ასევე პრეზენტაცია გაკეთდა სახელმძღვანელოში, რომელშიც გაანალიზებულია მათ შორის ევროპის მართსაჯულების სასამართლოს გადაწყვეტილებები. Ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი.